Dilum chuta bisedzo ikhasot ele maqureblebo, gamarjoba Evropa. Kontis Euronews Georgia Mshops. Gadatsemashi nakhots. Მოძრაობა სირცხვილია უკვე შეაგროვა ივერი მელაშვილისა და ნატალია ილიჩოვას გირაოსთვის საკმარისი თანხა. ვარშავაში აბორტის აკრძალვის კანონს აპროტესტებენ. ლივერპულის წარუმატებელი სერია ტოტენჰემთან მატჩში დასრულდა. საქართველოს ტერიტორიების საწინააღმდეგოდ ჩადენილ ქმედებებში ბრალდებული ივერი მელაშვილისა და ნატალია ილიჩოვასთვის გირაოს თანხა მოქალაქეებმა მთლიანად შეაგროვეს. ინფორმაციას მოძრაობა სირცხვილი ავრცელებს. ანგარიშის ნომრის დადებიდან 2 საათში გირაოს თანხა 40,000 ლარის სრულად შეგროვდა. მადლობა თავისუფლებისთვის მებრძოლ ყველა ადამიანს, ნათქვამია მოძრაობა სირცხვილიას ოფიციალურ Facebook გვერდზე განთავსებულ ინფორმაციაში. საქართველოს ტერიტორიების საწინააღმდეგოდ ჩადენილ ქმედებებში ბრალდებული ივერი მელაშვილი და ნატალია ილიჩოვა სასამართლოს ხდომათა დარბაზიდან გუშინ გაათავისუფლეს. აღკვეთის ღონისძიების სახით შეფარდებული პატიმრობა მოსამართლემ თითოეულ დაკავებულს 20,000 ლარიანი გირაოთი შეუნაცვლა. Დღეს გაირკვევა მიიღებს თუ არა საქართველო კორონავირუსის საწინააღმდეგოდ ფაიზერის ვაქცინას. საქართველომ პირველ ეტაპზე ვაქცინის 20,000 ადამიანის სამყოფი დოზა მოითხოვა. 22 იანვარს დაავადებათა კონტროლის ცენტრის ხელმძღვანელმა ამირან გამყრელძემ განმარტა, რომ თუ ქვეყანა ფაიზერის ვაქცინას მიიღებს, ის მხოლოდ სამდით ქალაქში, თბილისში, ქუთაისსა და ბათუმში იქნება ხელმისაწვდომი იმ ჯგუფებისთვის, რომლებიც პირველ ეტაპზე უნდა აიცრან. ამირან გამყრელძის განმარტებით, ამ ქალაქებში მინუს 70 გრადუსიანი ცივი ჯაჭვის სისტემები არსებობს, რაც ფაიზერის ვაქცინის შენახვის აუცილებელი პირობაა. რესტორატორთა ასოციაციის ინფორმაციით, ხვალ თბილისის რესტორნები მუშაობას 24 საათით წყვეტენ. ამ ფორმით ისინი პანდემიის დროს დაწესებულ შეზღუდვებს აპროტესტებენ. ვინაიდან ქვეყნის ხელისუფლება არასათანადო დაფასებს არსებულ პრობლემებს და ნიშნისმოგებით გვახსენებს, რომ გატანის სერვისით შეგვიძლია სარგებლობა, ჩვენ პროტესტის მიზნით ერთი დღის უარს ვამბობთ გატანისა და ონლაინ სერვისებით სარგებლობაზე. იმეც ვიტოვებთ, რომ მოსახლეობა გაგებით მოეკიდება ჩვენს ნაბიჯს, რაც უკიდურესი სასოწარკვეთილებითაა გამოწვეული, აცხადებენ რესტორნების წარმომადგენლები. ისინი შაბათს მთავრობის კანცელარიის წინ საპროტესტო აქციას შეუერთდებიან. კორონავირუსის პანდემიამ გავლენა თითქმის ყველა სფეროზე იქონია. მათი უმრავლესობა მუშაობის ონლაინ რეჟიმზე გადავიდა, მათ შორის სწავლების პროცესიც. გამონაკლისი არც დიდი ბრიტანეთია, თუმცა აღმოჩნდა, რომ ონლაინ სწავლებისთვის ქვეყანაში ყველა სათანადოდ არ არის აღჭურვილი, რაც არამარტო სწავლის ხარისხზე მოქმედებს, შობლებსაც რთულ მდგომარეობაში აყენებს. გაჭირვების გამო მათ ხშირად არჩევანის გაკეთება ციფრულ ტექნოლოგიებსა და საკვებს შორის უხდებათ. ნახოთ სიუჟეტი. Მეჟიდი 18 წლისაა. იგი იმედოვნებს, რომ სექტემბერში ბიოქიმიის ინჟინერია შეისწავლის. თუმცა კარანტინის დაწესება მას არაერთი დაბრკოლება შეუქმნა. ერთ-ერთი ყველაზე დიდი დაბრკოლება ციფრულ საკლასო ოთახში შესვლაა. მას და მის დაძმას მხოლოდ ერთი ლეპტოპი აქვთ. ამიტომ იგი მხოლოდ მცირე ხნით აღერხებს გაკვეთილებზე დასწრებას. ეს კი სწავლის ხარისხსა და მის ფსიქიკურ მდგომარეობაზე ისახება. Რწმენია, როდესაც მასწავლებლები წერენ, რომ პროგრამას ვარ ჩამორჩენილი. თუმცა მანამდე სკოლაში რომ დავდიოდი, ეს პრობლემა არ შემქმნია. ალბათ ჩემი პედაგოგები ფიქრობენ, რომ ზარმაცივა, რაც სიმართლეს არ შეეფერება. ცენტრალურ ბირმინგემში, ბალსალჰიჩი, მითაუნტის დაწყებითი სკოლა იმედის შუქურად გადაიქცა იმ ოჯახებისთვის, რომლებსაც გაუჭირდათ ონლაინ რეჟიმში გადასვლა. ჰავშა და სალიმ შაიხები სკოლის ადმინისტრაციასთან თანამშრომლობენ და კომპიუტერებს ურიგებენ იმ მოსწავლეებს, რომლებსაც ეს ყველაზე მეტად ჭირდებათ. თუმცა აღნიშნავენ, რომ მოთხოვნა საკმაოდ დიდია. უამრავი ოჯახი უკიდურეს სიღარიბეში ცხოვრობს. მშობლების უმეტესობამ ინგლისურიც კი არ იცის წესიერად. განათლების ხარისხი ძალიან დაბალია ამ რეგიონში. ამიტომ აშკარა იყო, რომ ეს ყველაფერი არა მარტო ბავშვებსა და სწავლაზე, არამედ მშობლებსაც აისახებოდა. დიდ ბრიტანეთში კარანტინის დროს გამოაშკარავდა ის სხვაობა, რომელიც ციფრული ტექნოლოგიების განვითარებას მოჰყვა. ამ რეგიონში დაახლოებით 2 მილიონ ოჯახს არ აქვს ცოდნა ინტერნეტთან, ხოლო 11 მილიონმა ადამიანმა საერთოდ არ იცის, როგორ ისარგებლოს ინტერნეტით. აქ ცენტრალურ ბირმინგემში ადამიანები უმძიმეს მდგომარეობაში არიან. ისინი იძულებულები არიან არჩევანის საკვებსა და ციფრულ ტექნოლოგიებს შორის გააკეთონ. Food or data, food or a digital device. განათლებას რომ ერიღებენ, ეს პრობლემის მხოლოდ ერთი ნაწილია. თავრობაში აცხადებენ, რომ 1,900,000 ერთეული მოწყობილობა ბალსალჰიჩი მცხოვრები მოსწავლეებისთვის გამოიყო. თუმცა მათ ჯერ არ მიუღიათ ეს კომპიუტერები. ჯერ კიდევ გაურკვეველია სკოლების გახსნის ზუსტი თარიღი.
ხოლო მშობლებისთვის დამატებით ტვირთად იქცა ის, რომ მათი შვილები ონლაინ რეჟიმში გადავიდნენ. Პოლონეთის დედაქალაქ ვარშავაში საპროტესტო გამოსვლები გრძელდება. მოქალაქეები აბორტის აკრძალვის კანონს აპროტესტებენ. Ახალი კანონის მიხედვით აბორტის გაკეთება ქალს ეკრძალება იმ შემთხვევების გარდა, თუ ნაყოფის დატოვებით დედის სიცოცხლე საფრთხემ უქრება, ქალი გაუპატიურეს, ან იგი ინცესტის მსხვერპლი გახდა. Დეტალები ნახოთ სიუჟეტში. Варшаваში საპროტესტო აქციები არ წყდება. Ქუჩაში გამოსული დემონსტრანტები აბორტის აკრძალვის კანონს აპროტესტებენ. Პოლონეთის დედაქალაქში გამოსვლები 4 შაბათიდან დაიწყო და მონაწილეების მთავარი მოთხოვნა აბორტის ლეგალიზაციაა. არ მინდა აქედან წასვლა. ეს ჩემი ქვეყანაა და არ მინდა ვინმე თავისი საქციელით პოლონეთის დატოვება მაიძულოს. Მე ვიბრძოლებ ამ ქვეყნისთვის. Მე მაქვს ძალა და იმედი, რომ ბევრი რამ შეიცვლება. Dotąd, dopóki starczy mi siły, starczy mi wiary w to, że jeszcze coś tu można zmienić. Ეს ჩვენთვის კარგი მაგალითი იქნება. Სამხრეთ ამერიკაში ქალთა უფლებების დასაცავად წლების განმავლობაში იბრძოდნენ. Ახლა აბორტი ლეგალიზებულია. Იმედი მაქვს, რომ პოლონეთშიც, თუნდაც ამას დღეები ან თვეები დასჭირდეს, ამ ბრძოლას მოვიგებთ. Კანონი პოლონეთის საკონსტიტუციო სასამართლომ ოქტომბერში დაამტკიცა, რასაც ქვეყნის მასშტაბით მასობრივი საპროტესტო აქციები მოჰყვა. Კანონის მიხედვით აბორტი კრძალება იმ შემთხვევაში, თუ ნაყოფს თანდაყოლილი ანომალია აქვს. პოლონეთი კათოლიკური ქვეყანაა, სადაც კანონის დამტკიცებამდეც მოქმედებდა უმკაცრესი კანონები აბორტთან დაკავშირებით. Პერსონალურ მონაცემთა დაცვის დღისადმი მიძღვნილი კამპანია დასრულდა. Რა დარღვევები გამოვლინდა პანდემიის პერიოდში? ანეთ მიქელაძე მოგვიყვება რუბრიკაში კუბი. მაგა, პერსონალურ მონაცემებს წარმოადგენს ნებისმიერი ინფორმაცია, რომელიც უკავშირდება იდენტიფიცირებად ფიზიკურ პირს. საქართველოში პერსონალურ მონაცემებს ამუშავებს და იცავს საქართველოში პერსონალური მონაცემების შესახებ დაცვის კანონმდებლობა. საქართველოს სახელმწიფო ინსპექტორის მოადგილესთან, სალმე ბახსოლიასთან საუბარში დავადგინეთ, რომ საქართველოში პანდემიის პერიოდებში მოხდა რამდენიმე დარღვევა. Მაგალითად, ერთ-ერთი იყო, როდესაც სამედიცინო პერსონალის მიერ გავრცელდა პაციენტის ჯანმრთელობის მდგომარეობის შესახებ ინფორმაცია და ასევე სხვადასხვა არასაჭირო ინფორმაცია, რომელიც შეგროვდა საქართველოს მოქალაქეების შესახებ. განსაკუთრებით პანდემიის დროს აქტუალური გახდა პერსონალური მონაცემების დამუშავება ცხოვრების ყველანაირმა ასპექტმა, სოციალურმა, ეკონომიკურმა, განათლების სფერომ გადაინაცვლა, ონლაინ სივრცეში კიდევ უფრო მეტად მიგვაჯაჭვა ადამიანები ეკრანებს, ხომ? ამ პროცესში გაიზარდა ნამდვილად პერსონალური მონაცემების კანონის დარღვევით გამოყენების საფრთხეები და სამწუხაროდ ჩვენს ქვეყანაშიც ჰქონდა რამდენიმე შემთხვევა ასეთი გადაცდომისა. დისტანციო მაგალითები რომ მოვიყვანოთ, COVID ადგილი ქონდა COVID ინფიცირებული პირების ვინაობის და ზოგიერთ შემთხვევაში ჯანმრთელობის მდგომარეობის ძველი ჯანმრთელობის მდგომარეობის შესახებ ინფორმაციის მასმედიის საშუალებით გამჟღავნების შემთხვევებს და ეს ინფორმაცია გამჟღავნეს სამწუხაროდ სამედიცინო დაწესებულებების წარმომადგენლებმა, ჰქონდა ზედმეტი არასაჭირო ინფორმაციის შეგროვების შემთხვევები, მაგალითად სხვადასხვა სავაჭრო მოვლების მიერ თერმოსკრინინგის პროცესში იღებდნენ ფოტოსურათებს და ინახავდნენ ყოველგვარი საჭიროების გარეშე. ასევე რამდენიმე ორგანიზაციაში ადგილი ქონდა უსაფრთხოების მონაცემების მიმართ არასაკმარისი უსაფრთხოების ზომების მიღებას ადგილი. ჯამურად შეგვიძლია ვთქვათ, რომ ეს ყველა დარღვევა და საფრთხე მიმართული იყო და გამოწვეული იყო იმისგან, რომ პანდემიის პროცესებში აი ამ ახალმა მოწყობილობების გამოყენებამ თუ ახალმა პროცესებმა ეს ინფორმაცია, რომელიც იყო სხვა დროს სამსახურებრივი და თქვა ჩაკეტილი იყო სამსახურებრივ სივრცეებში, სამსახურებრივ კომპიუტერებში, ერთგვარად გადაინაცვლა უკვე არაფორმალურ სივრცეში. თითოეულ მოქალაქეს, რომელიც მიიჩნევს, რომ დაირღვა მისი პერსონალური მონაცემების დაცვის უფლება, შესაძლებლობა აქვს, რომ მოგმართოს ჩვენ კონსულტაციის მიღების მიზნით ან საჩივრით და შემდგომ უკვე ჩვენ შევისწავლით ამ კონკრეტულ შემთხვევას და შესაბამის დასკვნასაც გავცემთ, კანონიერი იყო ამა თუ იმ ორგანიზაციის ქმედება თუ არ იყო კანონიერი.
საქართველოში კერძო და საჯარო დაწესებულებებში დაინერგება პერსონული მონაცემების დაცვის ოფიცერის პოზიცია. ამის შესახებ კანონპროექტი 2019 წელს სახელმწიფო ინსპექტორმა საქართველოს პარლამენტის წინაშე წარადგინა. Როგორ უმკლავდება ჯანდაცვის სისტემა რეპროდუქციული ჯანმრთელობის გამოწვევებს, რეკლამის შემდეგ ეთერში ამ და სხვა თემებით დაუბრუნდებით. დაგველოდით. Კიდევ ერთხელ მოგესალმებით დილო მშვიდობისა. Pandemis periodchi kalebi nakleba dakitkhaven ekims, tumsa reproduktsiuli jamrteloba, romelits orsulobas ojakhis dagegmos, kontraceptsiasa da sva sakitkhabs akheba, koronavirusis drosats mishnolovania da shesadzloa metadats. Ra vitareba am tvalsazrisit sakartveloshi da rogor umklavdeba jandatsvis sistema reproduktsiuli jamrtelobis gamotsovebs, nakho siužetchi. ექიმი რეპროდუქტოლოგი მაკა გეგეჭკორი უკვე რამდენიმე წელია პაციენტებს ამ ოთახში იღებს. მისი თქმით, პანდემიის ფონზე ადამიანებმა საკუთარი ჯანმრთელობა უფრო მეტად დააფასეს და ექიმთან კონსულტაციაზეც უფრო ხშირად მიდიან. ერთი 25 წელია არსებობს მსოფლიო ჯანდაცვის ორგანიზაციის განმარტება რეპროდუქციული ჯანმრთელობის შესახებ. ეს არის სრული მენტალური, ფიზიკური და სოციალური კეთილდღეობა, შვილოსნობის დაგეგმვა, იმის წინ გარკვეული კვლევების შესრულება. ესეც ერთ-ერთი ფრაგმენტი გახლავთ. მე საკმაოდ დიდი ხნის ექიმი ვარ, უკვე ერთი 37 წელია და მკვეთრად განსხვავდება, ვთქვათ, ამ საკითხთან დამოკიდებულება, რაც იყო ადრე. Да, ძალიან სასიამოვნოდ განცვიფრებული ვარ ბოლო 10 წლის განმავლობაში. Პანდემიის პერიოდში მსოფლიოს ჯანდაცვის ორგანიზაციებმა და მათ შორის საქართველომ საგანგებოდ გამოყვეს პრიორიტეტული დარგები, მათ შორის მოხდა რეპროდუქციული ჯანმრთელობის სერვისებიც. Социальных ქსელებში გაჩნდა ჯგუფები, რომლებიც ქალებში სექსუალური და რეპროდუქციული ჯანმრთელობის შესახებ ცნობიერების ამაღლებას ემსახურება. Ანუ გვაქვს რამოდენიმე ასპექტი. პირველი ეს არის ოჯახი, რომელიც კლუბის თანახმად 70-80% ახალგაზრდებს ამბობს, რომ მშობლები მათ საჭირო საუბრებიან სექსუალურ ცხოვრებაზე. შესაბამისად ოჯახის ასპექტი გამოიცა. მეორე ასპექტია სახელმწიფო. სახელმწიფო, რომელიც პასუხისგებლობას არიღებს, რომ ცოდნა მიაწოდოს ახალგაზრდა ადამიანებს. ესეც გამორიცხულია ინტერნეტში, რომ მოძებნონ რაღაცა ქართული ინტერნეტში, ისე ვერაფერს ვერ იპოვიან. 2020 წლის ივნისში გაეროს მოსახლეობის ფონდმა გამოაქვეყნა კვლევა, რომლის მიხედვითაც პანდემიის პირობებში დაბალი და საშუალო შემოსავლის მქონე 114 ქვეყანაში მცხოვრებ 57 მილიონ ქალს არ აქვს ცდომა კონტრაცეფციის თანამედროვე საშუალებებზე. ანგარიში ასევე ხაზგასმულია, რომ შეზღუდვების კიდევ 6 თვით გახანგრძლივების შემთხვევაში დაუგეგმავი ორსულობის რიცხვი მსოფლიოს მასშტაბით 7 მილიონამდე გაიზრდება. Შემუშავდა სპეციალური პროტოკოლიც, როგორ უნდა მორგებოდა ანტენატალური სერვისების მიწოდება აი ამ ჩაკეტვის პერიოდს, მაგრამ მონაცემები აჩვენებს, რომ ანტენატალური მეთვალყურეობის გამოყენება შემცირდა ძალიან, სერვისების უტილიზაცია შემცირდა და ამასაც შეიძლება რამოდენიმე მიზეზი ჰქონდეს, დაწყებული იქიდან, რომ ქალებმა, თქვათ, ორსულებმა გადადეს ვიზიტი დაწესებულებებში იმისათვის, რომ აღრიცხვაზე დამდგარიყვნენ შესაბამის დაწესებულებებში, ინფექციის, ასე ვთქვათ, გავრცელების და ინფექციის შესაძლო გადადების შიშის გამო. სანამ სოფლიო პანდემიას ებრძვის, ქალთა ჯანმრთელობა კიდევ ერთ გამოწვევად რჩება. Pandemis periodchi shin mitanis momsakhurebaze motkhovna sagrznoblat gaizarda. Gamozakhebis aplikatsiebs momsakhurebis akhali formebi daemata. Sakoptan ertat motkhovna svadasva niftisa da tsamlebis mitanazets gachnda. Shesabamisat sagrznoblat gaizarda kurierebis raodenobats. Ets gamosavali aghmochnda umushevrat darcheneli araerti adamianistvis. Mat shin mitanis momsakhurebashi dasakmebit shemosavlis akhali tsqaro gaichines. დავით მამიაშვილი კურიერად მას შემდეგ მუშაობს, რაც ქართულ ბაზარზე ონლაინ მიტანისა და გამოძახების სერვისები გამოჩნდა. მას უკვე 3 წელზე მეტია მსურველებისთვის შეკვეთები თავისი მოპედით დააქვს. პანდემიის პერიოდში შინ მიტანის მომსახურებაზე მოთხოვნა საგრძნობლად გაიზარდა. პანდემიამდე ამდენი ადამიანი არ უკვეთავდა ყამ კომპანიებიდან, რომელიც საქართველოსია მიტანის. Pandemiის შემდეგ გაიზარდა არა მარტო საკვების მიტანაზე მოთხოვნა, არამედ მაღაზიები, აფთიაქები და ასე შემდეგ ნივთების გადატანა და ესეთი რაღაცეები. ანუ პანდემიამდე არ იყო ასეთი აქტუალური ეს სერვისები. შეკვეთების გაზრდილ რაოდენობასთან ერთად გაიზარდა კურიერების რიცხვიც.
შესაბამისად პანდემიის პერიოდში ბევრმა უმუშევარმა შეძლო დასაქმება. ახლა მათ ალტერნატიური სამუშაო და შემოსავლის წყარო იშოვეს. თუმცა ამ საქმეს საფრთხეც დაემატა, რადგან კურიერებს ხალხთან უშუალო ურთიერთობა უწევთ. Ale მნიშვნელოვანია ჩვენთვის, რომ პარტნიორი კურიერები და ჩვენი პარტნიორი ობიექტებიც იცავდნენ არსებულ წესებს, მათთან მუდმივად ხდება ამაზე კომუნიკაცია, საბოლოო პირბადის წარება, დეზინფექციის ნორმები და ასევე დისტანციის დაცვა. ასევე გვაქვს დისტანციურად შეკვეთების მიტანის ფუნქციონალი, რაც ნიშნავს იმას, რომ მომხმარებელთან შეკვეთას კარებთან ვტოვებთ, რათა მაქსიმალურად დავიცვათ ყველას ჯანმრთელობა. დავით მამიაშვილს მიაჩნია, რომ უსაფრთხოების წესების დაცვა პირველ რიგში მათი პასუხისმგებლობაა. Ამბობს, რომ ასევე კომპანიები კურიერებს სადეზინფექციო ხსნარებითა და პირბადეებით ამარაგებენ. შესაბამისად, დავითი თავს უსაფრთხოდ გრძნობს. ყველა კურიერი პანდემიამდეც ნიღბებს ვატარებდით ჩვენ, ვინც მოპედით დავდივართ მით უმეტეს. ახლა უფრო გაორმაგებულად ვიცავთ თავს, რომ ავარიდოთ ამ ვირუს თავი. რაც შეეხება უკონტაქტო მიტანას, მუშაობს ეს, ან უმრავლესობას ურჩევნია, რომ კარებთან დაუტოვოთ, ზოგი ტოვებს, ვთქვათ, სკამს გარეთ და იმ სკამზე უტოვებთ, ან რაღაც დეზინფექციას აკეთებენ წინასწარ და ურჩევნიათ, რომ დაუტოვოთ კი. დაწყების დღიდან პანდემიამ უამრავი რამ შეაჩერა. მიტანის სერვისი კი გამონაკლისი გამოდგა.